ბავშვილი, ბავშვთა და მოზარდთა განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი და დამფუძნებელი. ბავშვთა და მოზარდთა განვითარების ცენტრი დაფუძნდა 2018 წელს და მისი მიზანი იყო რეგიონში შეგვეთავაზებინან 0-დან 16 წლამდე ასაკის ბავშვებისათვის და მოზარდებისათვის ქცევის მართვის თერაპია. ჩვენი ცენტრის მომსახურებას ძირითადად წარმოადგენს ქცევის მართვის თერაპია. ასევე გვყავს ლოგოპედი, ასევე გვყავს ადრეული განვითარების სპეციალისტი. ვუწევთ მშობლებს კონსულტაციას ფსიქოლოგიური მიმართულებით, თუ აქვთ პრობლემები ურთიერთობაში ბავშვებთან და ძირითადად ვემსახურებით აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვებს, როგორც ვთქვით, 0-დან 16 წლამდე ასაკის დიაპაზონში. მონაწილეობთ ასევე სხვადასხვა პროგრამებში და ძირითადად ამ ეტაპზე უკვე ჩვენ ფუნქციონირებთ გრანტებისა და ესეთი საგრანტო პროექტების საფუძველზე. რეგიონში 2018 წლამდე ამ მიმართულებით, რასაც ქვია ქცევის მართვა და მისი თერაპია, არ არსებობდა არანაირი ცენტრი. მე საუბრობ სამცხე-ჯავახეთის რეგიონის მასშტაბით. ამიტომ მნიშვნელოვნად ჩავთვალეთ და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ეს არის თერაპია, რომელიც კვლევებზეა დაფუძნებული და რომელიც შედეგიც ჩანს და რომელიც არსებობაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა ამ პერიოდში, რასაც ვახორციელებთ, ეს არის პროექტი, რომელიც დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ, რომელსაც ახორციელებს სენი, სიტისი და ქვემო ქართლის მედია. ეს ორგანიზაციები გვიდგანან მხარში და დღევანდელი პროექტის მიზანი არის, რაც მიმდინარე პროექტია, სულ ახალი, ასე ვთქვათ, პროექტია, რაც არის ძალიან საინტერესო იყო და მისაღები ჩვენთვის, იმიტომ რომ ეს პროექტი აფინანსებს ორგანიზაციაში სერვისების განვითარებას. რაც მნიშვნელოვანი იყო იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ საშუალება მოგვეცა გადავამზადოთ ადგილობრივი კადრები. ეს გრანტი საშუალებას მოგცემს, რომ დავხვეწოთ არსებული სერვისი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. უნდა იყოს მორგებული როგორც რეგიონზე, ასე ადამიანების მენტალობაზე და უნდა შევისწავლოთ, თუ რა საჭიროებები აქვთ და შემდეგ უნდა შევძლოთ, რომ მომსახურება იყოს სრულყოფილი. რომ არ ყოფილიყო ეს გრანტი, ჩვენ ვერ შევძლებდით და თვითონ თერაპევტებისთვის ძალიან ძვირად ღირებული სერვისია რეალურად, რომ ვთქვათ, აი, ისწავლოს თერაპევტმა და გახდე სუპერვაიზორი, ძალიან ძვირი ჯდება, ესე რომ ვთქვათ, ძალიან მარტივად და შეუძლებელია ორგანიზაციისთვის დამოუკიდებლად, რომ თავისი თანამშრომელი აღზარდოს და გაზარდოს და თერაპევტისთვისაც ძალიან ძვირად ღირებული სიამოვნება, ესე რომ ვთქვათ, რამდენადაც არ უნდა გსურდეს განვითარება. დამხმარე ფინანსური თანადგომის გარეშე პრაქტიკულად შეუძლებელია ამ სერვისების დახვეწა.